მოძღვარი მუდმივად უნდა იმზადებოდეს ქადაგებისთვის. Მოძღვარს არა მარტო სურვილი უნდა ქონდეს ქადაგების, არამედ უნდა კიდეც ყველაფერს აკეთებდეს, რომ კარგად იქადაგოს. აქ რამოდენიმე მომენტია გასათვალისწინებელი. პირველი, ყოველთვის უნდა ვითვალისწინებდნენ აუდიტორიას, ვის წინაშე ქადაგებთ და როდესაც ჩვენ ქადაგებთ, ჩვენ თავზე კი არ უნდა ვფიქრობდეთ, აი ჩვენ როგორ გამოვწყინდეთ ჩვენი მჭერმეტყველებით, ორატორული ხელოვნებით, არამედ უნდა ვფიქრობდეთ იმ ხალხზე, ვისაც ვესაუბრებით, რომ იმ ადამიანის გულამდე მივიდეს, აი მთელი გულით უნდა ცდილობდე, რომ ეს შენი სიტყვა მივიდეს იქამდე. ესეთი დამოკიდებულება კი უნდა გქონდეს, რომ აი მე ვთქვი და ვინც მიიღებს, მიიღებს, ვინც არა და რა ვქნა, ჩემ მე რა შუაშო. აი შინაგანად უნდა გქონდეს დიდი სურვილი იმისა, რომ ადამიანმა მოისმინოს ის სიტყვა, რაც არის უფლის სიტყვა. ამასთან დაკავშირებით არ შეიძლება არ გაგვახსენდეს წმინდა იოანე ოქროპირის მაგალითი. იოანე ოქროპირი იყო თავისი დროის და არა მარტო თავისი დროის ერთ-ერთი უგანათლებულესი ადამიანი, ძალიან კარგი და დახვეწილი ცოდნის პატრონი, განათლების პატრონი, კარგი ოჯახიშვილი, არისტოკრატული ოჯახიშვილი და რაღა თქმა უნდა მას შეელო განსაკუთრებული ორატორული ხელოვნებით ექადაგა კიდევაც. შემთხვევით არც უწოდებია მისთვის ეკლესიას ოქროპირი. მაგრამ უყურეთ რას აკეთებს იგი ერთი შემთხვევის შემდეგ. მასთან მიდის ერთი ქალბატონი მოხუცებული, უბრალო ადამიანი, რომელსაც არ ჰქონდა რაღაც განსაკუთრებული განათლება მიღებული, და ეტყვის, რომ აიო, ვერ ვიგებ რასაც ქადაგებთ, ანუ ეს არის ჩემთვის რთულიო. ეს ისეთ შთაბეჭდილებას მოაქცეს წმინდა მამაზე, რომ ამის შემდეგ წესად დაიდებს იგი, რომ ჯერ თავის ქადაგებას დაწერდა და წაკითხებდა ყველაზე ნაკლებ განათლებულ ადამიანს თავის მრევლში და თუკი მისთვის იყო გასაგები, მერე უკვე სხვებსაც უქადაგებდა. აი ეს არის სწორედ სახარებისეული მიდგომა, იმიტომ რომ სახარებაც როგორია? სახარება ერთი შეხედვით უბრალოა და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მისი გაგება, ნებისმიერი განათლების ადამიანს და ყველა თავისი ზომის ცოდნას პოულობს მასში და ინფორმაციას პოულობს და თუ გავლენად ნაკლებად ციგნიერი ადამიანი, იგი რაღაც რა ზედაპირზე დევს, იმას მიიღებს და ეს ცოტა არ არის, ეს ცოტა არ არის. და ვინც უფრო დახვეწილია თავის ცოდნით, ის უფრო სიღრმეში ჩადის და უფრო მეცაც გაიგებს. ესე უნდა იყოს ყველა მამა, ყველა სასულიერო პირი. ესე იგი ზოგჯერ, ესე იგი არ უნდა ცდუნდეს იმით, რომ რაღაცა განათლება აქვს და არ უნდა შეეცადოს ის, რომ თავი მოიწონოს თავისი ცოდნით ამ ქადაგების დროს, იმიტომ რომ მაშინ ის ბრელს კი არ უქადაგებს, არამედ საკუთარ თავს უქადაგებს და საკუთარ თავს, საკუთარ ამპარტავნებას გაახალებს და ახალებს. ეს სწორი არ გახლავთ.